დაუვერდი კაცი და ყიბულში პირველთაური. დიდი მადლობა ყველას, ვინც აი ეს ჩვენი შეხვედრა გააკეთა, მოინდომა და თქვენთვის და ჩემთვის საზეიმო განწყობა შეგვიქმნა. 22 მაის კულტურის სცენაზე მაყურებლის წინაშე მსახიობი მურმანჯინორია სპექტაკლით ქარიმ წყურია მეპირდაპირი წარსდგა. Spectacle ოთხი პირობითი ნაწილისაგან წლის სეზონების მიხედვით იყო დაყოფილი. ყველა სეზონი სხვადასხვა ხასიათისა და სტილის ავტორების შემოქმედებასთან ასოცირდებოდა. გაზაფხული ტერენტი გრანელთან, ზაფხული გურამ რჩეულიშვილთან, შემოდგომა ტატო ბარათაშვილის, ილია ჭავჭავაძის, ტიციან ტაბიძის, ლადო ასათიანის, მუხრან მაჭავარიანის, მურმან ლებანიძის, შოთა ნიშნიანიძის, მორის ფოცხიშვილისა და ჯანსულ ჩარკვიანის შემოქმედებას აერთიანებდა. Ზამთრის ასოციაციას კი გალაქტიონ ტაბიძის შემოქმედება იწვევდა. Scav spectacles მონაწრებულმა ტყიბულელმა მაყურებელმა სრული სიმძაფრით შეიგრძნო და გაითავისა მურმან ჯინორიას შემოქმედება და კმაყოფილება ხანგრძლივი ოვაციებითა და მხურვალედაშით გამოხატა. სიკტელის გზარა სპარტის პერსის გარდა, რომ ამისასაც გამარიან მოსალცი დამანე, რომ არასდროს არ ყოფილასე თუმი გამე, რომ აჩდილობენ თქვენსათლო, სიკტელს ვეგებები, რომ მეფე ვარ. Τα σύγχρονα του τέλου. Ρω. Τσάχαρα, σαλούπονε. Τβέντε. Τσέχνα. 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 ჩვეულებრივი საღამო ძალიან მაღალი დონის როგორც საერთოდ ჩვევია მურმან ჯინორიას ძალიან დახვეწილი და რაც მთავარია ბატონმა მურმანმა მე ვფიქრობ აღმოაჩინა რომ ტყიბულში არის ძალიან კულტურული ძალიან განათლებული და არაჩვეულებრივი მაყურებელი რომელმაც იგრძნო მისი თითეული სიტყვა მე ძალიან ამაყი ვარ იმის გამო რომ ეს საღამო გაიმართა ტყიბულში და იმის გამო თუ როგორ იყო დარბაზის რეაქცია შეიძლება გითხრათ რომ ეს იყო ერთ-ერთი შესანიშნავი რე ქალაქის ცხოვრებაში ქალაქის საზოგადოებას დიდი მოწონებით შეხვდა ერთსულონა და ეს რომ აი ამ მონოსპექტაკლს და კმაყოფილის უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში ემოციებით იგრძნობა და გამოსულები საუბრება რომ ალბათ საჭირო იქნება კიდევ უფრო გავაძლიეროთ ამ ხო საქმიანობა ჩვენი და ქალაქის მოსახლეობას მოუტანოთ სულიერი სიმშვიდე და სულიერი სიმხნე. ბატონი მურმან ჯინორი არის ეს მოვლენა. მოვლენა. მსახიობი ახლა ერთმას დააგვილით 2 საათიან პროგრამაში თითქმის ეს ყველაფერი 40 წლის განმავლობაში ნაფერები ყოველგვარი შეცდომის გარეშე. ფეხზე ვე საკმაოდ თვითონ აღარჩინა რომ ასაკოვანი კაცი და მაინც დიდი შემართები ჩაატარა ყველაფერი. ორმეს მადლობა დღევანდელი ღონისძიების მესვეურებს, ასე ვთქვათ, ორგანიზატორებს და რა თქმა უნდა ბატონ მომას. საზოგადოება პირველად ნახა და განიცადა ის დიდი ემოცია და მე სპირადად დღეს აღთქვანებული ვარ. ასე დიდი ბომბერას როცა ტყიბულში მოდის, აი შანსი უნდა გამოიყენოს ყველა. მადლობთ, ყველაზე დიდი მადლობა, ვინც ორგანიზება გაუკეთა. ძალიან ასიამოვნებდი ვარ დღევანდელი საღამოთი, ეს იყო ქართული პოეზიის მოგზაურობა. ჩვენ ყველა მეკაც მოგზაურობთ დიდებულ ქართულ პოეზიაში. მე ამ დღემ დამაბრუნა ჩემი სტუდენტობის პერიოდში პირველი ლიტერატურული სპექტაკლი მურმანმა სწორედ ჩემი სტუდენტობის დროს გააკეთა და რუსთაველის მცირე სცენაზე პირველი მაყურებლები ვიყავით ჩემი ჯგუფელები. პირველ ყოვლისა მადლობა უფალს და მადლობა ქალაქის ხელისუფლებას რომ მურმან ჯინორია დღეს დადგა ტყიბულის კულტურის ცენტრის სცენაზე. დღეს კიდევ ახალი ფრაზები აღმოაჩინე რომელიც კიდევ ახალი სიცხოვნით, ახალი სიცოცხლით შემოიჭრა ჩემში და ერთ-ერთი ასეთი არის რომ ვნები სიმძაფრე შენებაშია და რა შენებული ტკბობაში. დღეს ეს რაღაცა ახალი ტალღით შემოიტანა მურმანმა ჩემს ფსიქიკაში. კიდე ძალიან სხვანაირად და მტკივნეულად მოვისმინე დღეს.
არა სხვისიმი საბაძი რა გჭირს თუ არა კი ამან აი ისე მთელი სხეული ამიდუღა რაღაცა საოცარი დამემართა მეგონა რომ მთელ საქართველოს ესმოდა დღეს რომ არაფერი არ გჭირს სხვისიმი საბაძი და მიხაროდა რომ ამას მურმანი გვეუბნებოდა და მეგონა რომ ყველას ესმოდა და ყველა ერთბაშად გამოუფხიზლდით პირველი ცრემლი ამ დროს დამდინდა დიდი ხანი ასეთი რა ტყიბულში აღარ ყოფილა და მოხარული ვარ რომ ეს ტრადიცია დამკვიდრდა მივესალმები ჩვენ და იმედია კიდევ იქნება ასეთი საღამოები ქართული ლიტერატურის საუკეთესო ნიმუშებით შექმნილი 1 საათისა და 40 წუთისაგან შემდგარი ერთმოქმედებიანი მონოსცენარის ინსცენირება, რეჟისურა, მხატვრობა და მუსიკალური გაფორმება თავად მურმან ჯინორიას ეკუთვნის. 40 წელი და 5 გაკეთებული მონოსპექტაკლი, დაუღალავი შრომა, დახარჯული ენერგია და საყვარელი პოეტების სცენაზე გაცოცხლება. ეს ყველაფერი მხოლოდ ქართველი მაყურებლის სიამოვნებისათვის. ეს ისეთი პროცესია, თუ მაყურებელთან ვერ მიდის არ შენი ბრალი, არ მაყურებლის ბრალი. Და დღევანდელი შეხვედრა და უმრავლესი ყოველთვის, აი როცა ამ ჩემ პროგრამით გამოდივარ, ყოველთვის ჩვენ ერთმანეთს უგებთ. როგორ იქნებოდა თქვენი ცხოვრება, რო არა მსახიობობა? აუ, ჯანდაბა იქნებოდა, აღარაფერი აღარ იქნებოდა. მე ასე ვფიქრობ. იმიტომ რომ მე იმ საათ ნახევარში ან საათი და 40 წუთში, აი რაც ახლა მე თქვენთან ერთად ვიყავი და მაყურებლობთ, მე არ მახსოვს არაფერი. ცუდი არაფერი ესე იგი სიკვდილი, არაფერი წვალება, არაფერი მატერიალური საშოვარი და ასე შემდეგ. აი იმ საათ ნახევარში მე ვარ სხვა მდგომარეობაში და აი ამ მდგომარეობისთვის ღირცხოვრება. Და მე თვითონ თუ ამას მაყურებელი მიგიხვდება და გაიგებს. აქამდე იმიტომ მივედი პოეზიამდე და მონოსპექტაკლამდე და მე თვითონ აი პოეზიამდე. რომ მე ეს ყველა მდგომარეობა ჰამლეტის ვიყავი, მეფელირის ვიყავი და ასე შემდეგ ყველა პერსონაჟი და დონ ჟუანის და ასე შემდეგ. იცი რა მსახიობობა არის, როდესაც შენ სხვადასხვა მდგომარეობაში შეგიძლია გადასვლა. აი ეს არის მსახიობობა და არა ისე რომ დაწერენ ამან ესი თამაშა და ეს ესეთიყო და ამერიკა გაგიჟდა და პეტერბურგმა ვენები გადაიჭრა და ესე არ არის. შენ ხარ სხვა მდგომარეობაში გადადიხარ. თუ ამას ახერხებ, ხარ ბედნიერი. მე ახლა 65 წელი შემისრულდა და 40 წელი ამ პროფესიაში ვარ. მინდოდა რომ ყველა კუთხეში, ყველა ქალაქში, სადაც კი პატარა სცენა არსებობს, რომ ჩავხუტებოდი ჩემს ქართველ მაყურებელს და აი ამას ვაკეთებთ გია და მე ვცდილობთ რომ გავაკეთოთ. ხუთი გაკეთებული სპექტაკლიდან ბოლოა ქარიმ წყურია მე პირდაპირი. აღნიშნული სპექტაკლის გატანა რეგიონებში შარშან დაიწყო. წელს კი სპექტაკლით ტურნე საქართველოს ყველა ქალაქში გაიმართება, რომლის იდეაც პროდიუსერ გიორგი კუბლაშვილს ეკუთვნის. იდეა გაჩნდა მე ჩემი მეგობრის გურდან გურდეთიანის მეშვეობით, რომ გავაკეთებია ესეთი პროექტი უგან სოფლისაკენ, რომელიც მოიცავს როგორც შემოქმედებით, ისევე შემეცნებით ნაწილს და ჩაგვეტანა სპექტაკლები რაიონებში, პერიფერიებში. ამ სურვილის განხორციელებაში გვერდი დაგვდგა ადგილობრივი ხელისუფლება, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო მათ. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო კულტურის ობიექტების გაერთიანების ყველა თანამშრომლებს, აბსოლუტურად კულტურის ცენტრის ყველა თანამშრომლებს, ძალიან დიდი გვერდის დგომისა და კარგი ორგანიზებისათვის და მადლობა თქვენ მედია პარტნიორებს ჩვენსაც და ჩემ მასპინძლობას წევს კიდე კომპანია ნახერელო, რომელსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადო და მადლობა საერთოდ ჩემ მშობლიურ ქალაქს ამისათვის. ჩვენი შთაგონების თავშესაფარი ის მაინც ბრუნავს ღმერთმა უხნას ჩემო ძმობილო დავცხრეთ. დავწყნარდეთ, აღარ ვიყოთ უკმაყოფილო საკუთარ ბედი თუ ბედობით ნამოღვაწარით ყველაფრით ჩვენში რაც არსებობს სხვებში რაც